გაღარიბე ქვეყნის კიდევ უფრო გაღარიბების მეთოდი. 9 თვეში თბილისის მერის ბიუჯეტი 100 მილიონი ლარით შეივსო. ეს გამოწერილი ჯარიმების გადახდის მონაცემებია. დაჯარიმებულთა რიცხვი დღითიდღე იზრდება. მათ შორის კოლოსალურია დაჯარიმებულთა რიცხვი პარკირების და მანქანის გაჩერების წესების დარღვევისთვის. მონაცემები საგანგაშოდ გაზრდილია წინა წლებთან შედარებით. 2020 წლის მონაცემებთან შედარებით ჯარიმებიდან შემოსული თანხა 64 მილიონი ლარით არის გაზრდილი. გიორგი კუჟინაძე მუშაობს თემაზე და უფრო მეც გვეტყვის როგორც ამ სტატისტიკის ისე სპეციალისტების მოსაზრების შესახებ. გისმენთ გიორგი. ბოლო 9 თვის განმავლობაში დედაქალაქის მერიის ბიუჯეტი თითქმის 100 მილიონი ლარით გაიზარდა. ეს თანხა კი მხოლოდ ჯარიმების გამოწერის საფუძველზე მიიღო თბილისის მერიამ. აქვე 25 მილიონზე მეტი ლარის ჯარიმა დაიწერა სწორედ პარკირებისა და ავტომობილის არასწორად გაჩერების გამო. საერთო ჯამში თუ შევაფასებთ, ყოველდღიურად თბილისში მოქალაქეებს 360.000 ლარით აჯარიმებენ, რაც წინა წელს თან შედარებით არის კოლოსალურად გაზრდილი. თუ ვიმსჯელებთ 2020 წლის მონაცემებით, 64 მილიონი ლარით გაიზარდა ჯარიმების თანხა, რომელიც იწერება დედაქალაქში და ჩვენ ვესაუბრეთ სპეციალისტებს, რომლებიც აცხადებენ, რომ შეუსაბამოა ჯარიმების ეს თანხა დედაქალაქში არსებული სოციალური მდგომარეობის ფონზე. ასევე ისინი საუბრობენ სავარაუდო კორუფციულ სქემებთან დაკავშირებით, მათ შორის რამდენიმე პრობლემური საკითხი გამოიკვეთა. ერთი არის ის, თუ სად იხარჯება ჯარიმებიდან შემოსული ეს დიდი ოდენობით თანხები, რომელიც წესით უნდა ხმარდებოდეს საპარკინგეს სივრცეების მოწყობას და ასევე მოწყობილი საპარკინგეს სივრცეების მოწესრიგებას, თუმცა ასეც ჩვენ ვერ ხედავთ დედაქალაქში, იმის მიუხედავად, რომ მერის დაპირება სწორედ იყო ის, რომ საპარკინგეს სივრცეები დაემატებოდა ჩვენს დედაქალაქს თბილის. აქვე სპეციალისტები საუბრობენ ამ ჯარიმების მოწერის შერჩევითობაზეც, როდესაც ქართული ოცნების მაღალჩინოსნები, მათ შორის ავტობუსის ზოლში გადაადგილდებიან, ისე რომ მათ არ მისდით ვიდეოჯარიმები და არც საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები აჯარიმებენ ამ შემთხვევაში. გარდა ამისა, ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს არ აჯარიმებენ იმ შემთხვევაში, როდესაც არასწორად ყავთ ავტომობილი გაჩერებული დედაქალაქის სხვადასხვა ქუჩებში. ეს ჯარიმები არის ერთის მხრივ შეუსაბამოდ მაღალი იმ ძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობისთვის, რაც ქართულმა ოცნებამ შექმნა და დაამძიმა ამ ქვეყანაში. მეორე მხრივ არის უსამართლო, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენგანს გვინახავს ეგრეთ წოდებული ნაროში ლოკით მოწეინე ქოცები ბასლეინებში თუ უფასოდ დაპარკინგებული პარკირების ადგილას. თითოეულ ჩვენგანს გვინახავს ქოცებთან შეკრული სამშენებლო ბიზნესი, რომელიც არანაირ ჯარიმებს არიღებს თბილისის მერიიდან და პირიქით სხვადასხვა ტიპის უკანონო ხელშეწყობა გააჩნია მიმართულებით და პირიქით ის მილიონობით ლარი ჯარიმა, რომელიც ეკისრებათ იმ ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ პატიოსნად იმუშაონ და პატიოსნად იცხოვრონ. და მესამე, რაში იხარჯება ეს ფული? დიდწილად კალაძის მერია, ეს არის ივანიშვილის თავრობისთვისაც კი გამორჩეულად კორუმპირებული უწყება და დიდწილად ამთახების მნიშვნელოვანი ნაწილი შემდგომ იფლანგება კორუფციულად, ანუ იღებენ ჩვენი ჯიბიდან იმისთვის, რომ შემდგომ ჩაიდონ თავის ჯიბეში. ჩვენ გვახსოვს კომპანია City Park-ის საქმე, როდესაც მერიამ ხელშეკრულება City Park შეუწყვეტა. იქიდან გამომდინარე, რომ მოქალაქეები იყვნენ უკმაყოფილოები ამ კომპანიის მიერ გამოწერილი ჯარიმები. თუმცა თუ ვიმსჯელებთ და შევადარებთ იმ კომპანიასა და დღეს საპარკინგე სამსახურს შორის, შეიძლება თამამად ითქვას, რომ მერიის მიერ შექმნილი ეს სამსახური უფრო აქტიურად წერს ჯარიმებს და ჯარიმების თანხაც უფრო გაზრდილია, ვიდრე წლების წინ City Park-ი წერდა.